2015 წლიდან მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით საკვებ პროდუქტებთან მიმართებაში ახალი რეგულაციები წესდება. კონტროლი მკაცრდება რძის პროდუქტების რეალიზაციაზეც. ვის ეხება ახალი რეგულაციები? ეს რეგულაცია ეკუთვნის ამ საწარმოს, რომელიც ნედლი რძეს ამუშავებს ან ახორციელებს ცხოველის დაკვლას. და რა გამოწვევების წინაშე დადგებიან ის ფერმერები, რომლებიც რძის პროდუქტებს სახლის პირობებში აწარმოებენ? როცა აი ფერმები უკვე გადის ბაზარზე, აუცილებლად უნდა იყოს დარეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორად. უყურეთ შაბათს 18 საათზე სამხრეთის კარიბჭეს გადაცემაში მეურნე.